anu uang bukan naskah ni lihat itu kat lurus mani Putin se ekonomi kita yang pukulze aris nafto bis embargo ada itu sekian dah. Iya, ai sore dah mazem ai interesep so tu kau ni mosa zreba rogoria. Tu ki tu kat agar mi anu agar mi gas rusul gazi. Ho ormoti tu 60% ya Germania igas rusul gaz. Ho rogor tuitit. Da sukha kau kena bis Europis. Ai ram ochte ba tu ki uari ganat xades. Jir rit chaanat sulbene sari sa intereso. Ram deni khan da jir de Bahamas. Da gamu tu estuara Europis tuisat katastrofal shede gaps rogor tsai rusetis vice premieri sa uprobta. Rusul gazi aris რუსეთის იძლიერება მისი სიზუსტე. გაზი მიეწოდება ევროპას და ყოფილ საბჭოთა კავშირს. ეხლა იწყებენ ჩინეთისკენ გასვლას. შუა აზიაში არის არუნდა. იმიტომ რომ ყაზახეთი, განსაკუთრებით თურქმენეთი უდიდესი მარაგები აქვს უზბეკეთი. ყველას, ასე ვთქვათ, ავტონომიურად მომარაგება შეუძლია ენერგორესურსებით, არა მარტო გაზით, არამედ ნავთობით. ერთი დიდი ის არის ასე ვთქვათ ნავთობსადენი იყო დრუჟბა ერქვა და მეორე გასადენი რომელიც დიდი ხანია 30 წელიწადი იყო შევიდა ევროპაში და ყველგან არის ბალკანეთში ალტერნატიული გზები უკვე ეძებენ ევროპაში და ახლა ფიქრობენ რომ დაახლოებით ერთ წელიწადში შეიძლება და რუსული გაზი შეამცირონ 60%-ამდე არა მხოლოდ იმით რომ დამატებით გასადღაც იპოვიან ცოტა 10 მილიარდი კუბური მეტი აზერბაიჯანიდან წავა საქართველოს გავლით ის შევა აზერბაიჯანში მე ბალკანეთში გადავა იტალიაში და შევა იქიდან მაგრამ ეს ბევრი არა მაგრამ კარგია რა თქმა უნდა სერიოზული მნიშვნელოვანი იქნებოდა მიწოდება თურქმენეთიდან მაგრამ თურქმენეთი ვერ მიაწოდეს იმიტომ ზღვა არ არის კასპიის ზღვა გაყოფილი და მის ფსკერზე გატარების უფლებას არც ირანი არაძლევს არც ეს არაზღვის რუსეთი ამიტომ და რა დარჩენია ევროპას და ეს არის თხევადი გაზი რომელიც შეიძლება წამოდეს ამერიკიდან კატარიდან იქით ზელანდიიდან თუ არ ვიცი სადაც კი ეს იწარმოება და გადართვა მოხდება უკვე ფაქტობრივად აი ამ თხევადი გაზი მოხდება ბუნებრივი აირიდან გადართვა ასე ვთქვი